ქართული ოცნების საგარეო საქმეთა სამინისტრომ გერმანიის ელჩის შემდეგ სამინისტროში დიდი ბრიტანეთის ელჩი საქართველოში გარეთ უორდი დაიბარა. შეხვედრის შესახებ ოცნების სამინისტროს ოფიციალური განცხადება ჯერ არ გავრცელებია. შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან კომენტარი არც უცხოელ დიპლომატს გაუკეთებია. 24 სექტემბერს გერმანიის ელჩის პეტერ ფიშერის დაბარების შემდეგ ოცნების სამინისტრომ განაცხადა, რომ ელჩის შეხვედრაზე ვენის კონვენციის თანახმად მისი ვალდებულებები განემართა. განცხადების თანახმად შეხვედრაზე ელჩს უთხრეს, რომ ის ვალდებული იყო პატივი ეცა ადგილსამყოფელი სახელმწიფოს კანონებისა და რეგულაციებისთვის და მასპინძელი სახელმწიფოს შიდა საქმეებში არ ჩარეულიყო. შეხვედრაზე ელჩს განემარტა, რომ დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ 1961 წლის ვენის კონვენციის 51 მუხლის პირველი პუნქტის თანახმად დიპლომატიური წარმომადგენლობის წევრი ვალდებულია პატივისცეს ადგილსამყოფელი სახელმწიფოს კანონებსა და რეგულაციებს. ამასთან აქვს ვალდებულება არ ჩაერიოს მასპინძელი სახელმწიფოს შიდა საქმეებში. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ქართული მხარის შეშფოთებას იწვევს ქვეყანაში რადიკალური დღის წესრიგის წახალისების მცდელობები, რაც თავის მხრივ წინააღმდეგობაში მოდის დემოკრატიის პრინციპებთან და ხელს უწყობს საზოგადოებაში პოლარიზაციის გაღვივებას. ასევე შემაშფოთებელია ქვეყანაში მიმდინარე სასამართლო პროცესების პოლიტიზირების მცდელობები და ამ პროცესში ელჩების მონაწილეობა. ქართული მხარე დაინტერესდა გერმანიის საელჩოს მიერ გამოხატული შეშფოთების საფუძვლებით სიძულვილის ენის გაღვივებისა და დეზინფორმაციის გავრცელების ხელშეწყობასთან დაკავშირებით. აღინიშნა, რომ საელჩოს ოფიციალურად ეთხოვა წარმოედგინა აღნიშნული შეშფოთების კონკრეტული დასაბუთება, რაც ამ დრომდე არ განხორციელებულა და შესაბამისად ქართული მხარე მსგავს ბრალდებებს მიიჩნევს ხელისუფლების წინააღმდეგ უსაფუძვლო თავდასხმის მორიგ მცდელობად. უცხოელი დიპლომატების დაბარებასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების პრემიერმა ირაკლი კობახიძემ. მისი თქმით, ელჩები ევროკავშირიდან ხშირად არღვევენ პრინციპებს და პოლიტიკოსების მსგავსად იქცევიან. ვენის კონვენცია ბრძალავს პოლიტიკურ პროცესებში ჩარევას, რასაც ძალიან უხეში ფორმა აქვს, ძალიან ხშირად, მათ შორის იგივე მინდა შეგახსენოთ, უშუალოდ საარჩევნო პროცესებში ჩარევა. ევროკავშირის ელჩი გამოვიდა და პირდაპირ მოუწოდა ამორჩეველს მობილიზაციისკენ მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ. ამაზე უხეში დარღვევა, ვენის კონვენციის ამაზე უხეში დარღვევა უბრალოდ არ არსებობს. ეს არის ერთ-ერთი უხეში მაგალითი. ამის მაგალითები არის უამრავი. გარდა ამისა, თქვენ გახსოვთ, რომ ელჩები პირდაპირ დადიოდნენ სასამართლო პროცესებზე იმისათვის, რომ განეხორციელებინათ ზემოქმედება მოსამართლეების საქმიანობაზე, რაც არის ასევე ვენის კონვენციის უხეში დარღვევა. ეს არის მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის პრინციპის უხეში დარღვევა. ასე არ უნდა იქცეოდნენ, რა თქმა უნდა, ელჩები, მით უმეტეს ელჩები, რომლებიც ევროპას წარმოადგენდნენ. ევროპა ტრადიციულად იყო წესებთან დაკავშირებული სიმბოლო წესების პატივისცემის და ახლა ხედავთ, რომ ევროკავშირიდან ელჩები სამწუხაროდ ხშირად არღვევენ უხეშად პრინციპებს, წესებს. ეს არის კატეგორიულად მიუღებელი საქართველოში. რატომ დაიბარეს ევროპელი ელჩების სამინისტროში? ამ საკითხზე საუბრისას ქართული ოცნების პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა თქვა, რომ მათი მხრიდან დიპლომატიური ზომის გამოყენება გახდა საჭირო, რადგან ელჩებთან მოწოდებებმა და პირადმა საუბრებმა შედეგი ვერ გამოიღო. ჩვენ გამოვიყენეთ ყველა სხვა ინსტრუმენტი, როგორც პირადი შეხვედრების, როგორც საჯარო მოწოდების, განმარტების, მაგრამ ხედავთ, რომ ზოგ შემთხვევებში ეს არ ჭრის, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, დიპლომატიური ზომის გამოყენებაც, ელჩის დაბარება, რათა მათთვის აიხსნათ, რომ წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი არავინ არ უნდა დაარღვიოს. ეს მოწოდებები არ მოქმედებს ერთი მიმართულებით, ყველა უნდა დაემორჩილოს წესებს და კონვენციებს. და ამ შემთხვევაში ვენის კონვენციას, რომელიც სამწუხაროდ ხედავთ, რომ ზოგიერთი დიპლომატის მხრიდან არის აბსოლუტურად უგულებელყოფილი. ასე რომ ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს გუშინდელი განცხადებას ნახეთ, ბატონ პეტერს აუხსნეს რას ნიშნავს ვენის კონვენცია, მისი 51 მუხლი, რა მაგალითები მიაწოდეს ჩარევისა. ელჩების დაბარებას ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ბინძური პროპაგანდის ნაწილად მიიჩნევენ. მათი თქმით, ბრალდებას, რომ დიპლომატები ვენის კონვენციას არღვევენ, დადასტურება სჭირდება. ეს როგორც ჩანს, რუსეთის დავალება არის, რომ საქართველოში მისმა მოკავშირე ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთოს, რომ ევროპამ დროულად შეაჩეროს ყველა ფორმატები თანამშრომლობის საქართველოსთან, მათ შორის როგორც ჩანს ძალიან ეჩქარება რუსეთს, რომ უვიზო რეჟიმის გაუქმება სწრაფად მოხდეს და ეხლა როდესაც ახლოვდება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, დავალება, რომელიც გასცა ლავროვმა თავის ქვეუწყებაზე, რომელსაც დღეს ქვია საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩვენს ქვეყანაში, არის რომ გაფუჭდეს ურთიერთობები ჩვენს ყველაზე მნიშვნელოვან სტრატეგიულ მოკავშირეებთან ევროკავშირში და იმ ქვეყნებთან, რომლებსაც შეუძლია რომ ყველაზე დიდი გავლენა იქონიოს გადაწყვეტილებებზე და მათ შორის პირველი არის სწორედ გერმანია. ამიტომ ხედავთ ჩვენ, რომ აბსოლუტურად რუსული მეთოდებით, რუსული დიპლომატიის ხერხებით ხდება დღეს ძირის გამოთხრა ბოლომდე ჩვენი
ჩვენს დიპლომატიური ურთიერთობების პერსპექტივისთვის. მთავარი პრობლემა და ძირი ფუნდამენტი ამ პრობლემის მოდის იქიდან, რომ 3 წლის წინ ჩვენ როდესაც გავაკეთეთ განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, დასავლეთიდან მოითხოვეს და ელოდებოდნენ ჩვენგან იმ ტიპის რეფორმების გატარებას და იმ ღირებულებების ერთგულებას, როგორიც არის თვითონ ევროპაში. ეს ნიშნავს კანონის უზენაესობას, სახელმწიფო პოლიტიკური ინსტიტუციების პატივისცემას, დემოკრატიას, ადამიანის უფლებების დაცვას. ეს ყველაფერი სწორედ ეს მთავარი ფუნდამენტი ფასეულობებისა, რომელიც ევროპაში არსებობს და შეერთებულ შტატებში, არ მოსწონს ქართულ ოცნებას. ეს მისთვის არის უცხო, ამაში ხედავს საფრთხეს და აქედან გამომდინარე ვერ შედგა დიალოგი ჩვენს პარტნიორებთან დასავლეთში და აქედან გამომდინარეობს სწორედ ის დაძაბულობა და ეს გაუთავებელი, აბსოლუტურად აბსურდული და ჩვენი პარტნიორებისთვის, მათ შორის დიპლომატიური კორპუსისთვის გაუგებარი დაბარებები და საქმის გარჩევები საგარეო საქმეთა სამინისტროში. თავისთავად დაბარება ეს არ არის აქ მნიშვნელოვანი ამბავი. მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ საქართველოს დღეს ყავს ისეთი ანტიევროპული რეჟიმი, რომელიც ყველაფერს აკეთებს ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან ურთიერთობების დაზიანებისთვის. და ამას აკეთებს რაც ყველაზე სამწუხაროა. ამას აკეთებს მიზანმიმართულად, გააზრებულად, რადგან მისთვის ევროპული მომავალი, საქართველოს ევროპული მომავალი, შესაბამისად საქართველოს დემოკრატიული მომავალი პირდაპირ არის დაკავშირებული მისი ხელისუფლების დაკარგვასთან. რადგან რეალური და ნამდვილი დემოკრატიის პირობებში ოცნება ვერ შეინარჩუნებს ხელისუფლებას. ამიტომ ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება და რადგან მის ამოცანებში, ანუ მიტაცებული ძალაუფლების შენარჩუნების ამოცანებში არ ჯდება ევროპული მომავალი, შესაბამისად საქართველოს დემოკრატიული მომავალი. ამიტომ აზიანებს ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. ეს არის ის ყველაზე დიდი დანაშაული, რომელიც ამძაფრებს იმ ღალატის ასე ვთქვათ, პროცესს, რასაც დღეს აქვს ადგილი. გერმანიის ელჩის პეტერ ფიშერის ოცნების სამინისტროში დაბარებას გუშინვე გამოეხმაურა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო. მათ ელჩის მისამართით ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან აგრესიული რიტორიკა მკაცრად დაგმეს და ფიშერის დაბარებას უსაფუძვლო უწოდეს. სამინისტროს განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ ელჩი გერმანიის ფედერალური მთავრობის პოზიციას წარმოადგენს და ის ვენის კონვენციის სრული დაცვით მოქმედებს. თავად ფიშერმა სამინისტროდან გამოსვლის შემდეგ X-ზე დაწერა, რომ ის დეტალურად უარყოფს უსაფუძვლო თავდასხმებს და გერმანია საქართველოს ურთიერთობებში ახალ კრიზისზე პასუხისმგებლობას საქართველოს მთავრობასა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს აკისრებს.